Ახლა კი დღის სხვა სიახლეები. დღეიდან საქართველოდან რუსეთში საექსპორტო პროდუქციის ჩამონათვალი იზრდება. გასატანი პროდუქციის ჩამონათვალში პომიდორი, კიტრი, კომბოსტო, ბადრიჯანი, ბალი, ალუბალი, გარგარი, ატამი, ქლიავი, ხურმა, კივი, კენკროვნები და ახალი კარტოფილი სამომხმარებლო შეფუთვით მოხვდა. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ვეტერინარული და ფიტოსანიტარული ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენლები საქართველოს უახლოეს დღეებში ეწვევიან და სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებთან ერთად საექსპორტო პროდუქციის ფიტოსანიტარულ კონტროლს განახორციელებენ. Აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ ჩვენი რეგიონიდან მეზობელი ქვეყნის ბაზარზე კივის და ხურმის ექსპორტირება იქნება შესაძლებელი. ის მეწარმეები, რომლებსაც რუსეთში პროდუქციის გატანის სურვილი ექნებათ, ბიზნეს ოპერატორებად უნდა დარეგისტრირდნენ და პროდუქციის ფიტოსანიტარული შემოწმების სერტიფიკატს უნდა ფლობდნენ. Კიტრი, პომიდორი, ბადრიჯანი, ციზაკა, მწვანილი, ყველაფერზე არის თითქმის ნება დართული უკვე, რომ მოხდეს ექსპორტი და ამავე დროს იგივე კივზე. ჩვენგან მაგალითად კივზე შეიძლება, რომ მოხდეს ექსპორტი კივის. რაც შეეხება შემოდგომაზე, უკვე რა თქმა უნდა ხუნვარს. რუსეთი ის ბაზარი აღარ არის, რომელიც ახსოვს ჩვენს 20 და 30 წლის წინანდელ ფერმერებს, გლეხებს. რუსეთი დღეს მოითხოვს, როგორც ყველა ბაზარი, ხარისხიან, კონკურენტურ არიან და სასაქონლო სახით პროდუქციას.